წყინვალი დიასპარიზა და მეორე საპრიზო ადგილი დაიკავა ფოთის გუნდმა ქოქო მობილმა საქართველოს პირველ კორპორატიულ ჩემპიონატში, რომელიც საქართველოს ჭადრაკის და საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციების ერთობლივი ორგანიზებით 23-24 ივნის სასტუმრო იოტაში გაიმართა. გუნდმა შემდეგი შემადგენლობით დიასპარიზა, თორნიკე სანიკიძე, გიორგი გამზარდია, ქოქო მობილის თანამშრომელი, ნიკა ღვამბერია, გოჩა ჩაჩუა, დათო კოდუა კაპიტანი. ტურნირი ჩატარდა შვეიცარიული სისტემით 9 ტურად. ფოთელთა გუნდმა 7 მატჩი გამარჯვებით დაასრულა. ერთი ფრედ, ხოლო ერთში კი დამარცხდა. თბილისში ჩატარდა საქართველოს პირველი კორპორატიული ჩემპიონატი ჭადრაკში. მონაწილეობდა 24 გუნდი. ჩვენ გუნდი თამაშობდა ფოთის ქოქო მობილი, ასე ვთქვათ, რომელიც დაკომპლექტებული იყო ფოთელი მოჭადრაკეებით. თამაშობდნენ ასევე მსოფლიოს ჩემპიონები, ევროპის ჩემპიონები, საერთაშორისო დიდო სტატები, მსოფლიოს უძლიერესი მოთამაშეები. ჩვენმა გუნდმა 9 შესაძლებლობიდან 7 მატჩი მოვიგეთ, ერთი ფრედ დავამთავროთ, ერთში დავმარცხდით. საკმაოდ საინტერესო ტურნირი, დავასრულეთ უმაღლესი დონის შედეგით, რაც ძალიან ყველაფერი ვარ ამით და უფრო შევეცდებით, რომ მომავალში პირველ ადგილზე გავიდეთ. ეს შედეგი, რაც გავაკეთეთ, არავინ არ ელოდა ამას, ფაქტურად წარმოუდგენელი შედეგი იყო და მაქსიმალური მომდომების ხარჯზე შევძელით და მსოფლიოს უძლიერეს მოჭადრაკეებთან პაექრობაში დავიკავეთ მეორე ადგილი. პირველში აღნიშნავდა ქოქო მობილის კომპანიის მხარდაჭერა, რომლებმაც შანსი მოგცეს ვიასპარეზას ბრწყინვალე შეჯიბრებაზე, სადაც მონაწილეობას ღებულობდა ქართველი მოჭადრაკეები, ნაკრების წევრები, კაცებში ასევე ქალების ნაკრების წევრები. შეძლო ჩვენ გუნდმა მეორე ადგილზე გასვლა. მინდა ბიჭებს წარმატებები უსურო. იყო გუნდური მხარდაჭერა, რომელმაც მოქცა შედეგი. მადლობა ყველას, ვინც ეს ორგანიზაცია ჩაატარა. და კიდევ მადლობა კიდევ ერთხელ გადაუხადო ქოქო მობილის კომპანიას. ჩემპიონატში მონაწილეობდა 22 გუნდი, რომელთა რიგებში ითამაშა 30-მდე საერთაშორისო დიდოსტატმა და ოსტატმა.